მოგესალმებით. გვინდა გამოვეხმაუროთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივას. საახალწლო პიროტექნიკის აკრძალვასთან დაკავშირებით და აღვნიშნოთ, რომ პიროტექნიკასთან ერთად აუცილებლად უნდა აიკრძალოს შემდეგი რაღაცეები. საქართველოს პროკურატურა კატეგორიულად მოითხოვს, რომ საპროტესტო აქციის მიმდინარეობისას აიკრძალოს აირწინაღები, რადგან სპეცდანიშნულების რაზმის მიერ ნასროლი გაზის კაფსულები არაეფექტურია და იმ შედეგს ვერ ვიღებთ, რაც მიზნად გვაქვს დასახული. ასევე მოვითხოვთ საპროტესტო აქციების დროს საერთოდ აიკრძალოს მარიამ გაფრინდაშვილი, რომელიც ჩვენს რაზმებს აბულინგებს, რის შედეგადაც ისინი მთელი დღე დასტრესილები დადიან და შრომის უნაროები ხდებიან. აიკრძალოს ყველა სიტყვა. მოქალაქეებს შეეძლებათ მხოლოდ რამდენიმე სიტყვის გამოყენება. ესენი არის მშვიდობა, მადლობა, კი ბატონო, ხო ბატონო. ასევე მოვითხოვთ, რომ აიკრძალოს სიმელოტე. თმიანი ადამიანებისგან განსხვავებით მელოტი თავი შესხმულ წყალს ისხლიტავს და ეს წყალი ისევ დაღლილ დაქანცულ პოლიციას ესხმება. უნდა აიკრძალოს ახალგაზრდები. დღეიდან საშუალო ასაკი აიწევს 60 წლამდე, ხოლო ჯენზი იქნება 55 წელს ზემოთ ადამიანი. ასევე კატეგორიულად მოვითხოვთ აიკრძალოს ნაგვის ურნების გადაადგილება. ან თუ არა იკრძალება, ჩაიხედეთ მაინც შიგნით, ჯერ გაარკვიეთ ზის თუ არა ჩვენი აგენტი და ისე გადაადგილეთ ეს ნაგვის ურნები. იკრძალება სიტყვის და აზრის გამოხატვის თავისუფლება. უი, ბოდიშით ეს 2025 წლის აკრძალების ფურცელი შემოგვიტანეს და მიტყობას რაღაცა შეეშალა ჩვენს იმას პრესსამსახურს, ვაგრძელებთ აკრძალების მოთხოვნას. მოვითხოვთ, რომ აიკრძალოს ბედობის დღეს სათქმელი ტექსტიდან მონაკვეთი. ვინც არ უნდა იყო მანდ, მდიდარი თუ ღარიბი, სიხარულით გიღებთ კარს. რადგან კარის გაღებაში შეიძლება იგულისხმებოდეს პარლამენტის კარის გაღება, რაც ნიშნავს მომიტინგეების შენობაში შეჭრას და იქ პოზიციების დაკავებას. იკრძალება საახალწლო სუფრაზე სალათი ოლივიე. ეს ისე ოდესღაც ხო უნდა აიკრძალოს. აგრეთვე გვინდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენ ვგმოვთ ყველანაირ გარყვნილობას, ამიტომ იკრძალება თოვლის ფიფქი თავნება ტუჩებზე რომ გადნება, რადგან შენი კოცნა მგონია. აიკრძალოს მომიტინგეების აქეთ-იქით სიარული, რადგან სპეცრაზმელებს სინთეტიკური ნაჭრის შარვლები აცვიათ და მათ აღენიშნებათ ბარძაყ შორის არეების გამოფუფქვა. აიკრძალოს მონაწილეების მიერ ჩაფხუტების გამოყენება, რადგან ჩვენი რობოკოპების სისასტიკე ბოლომდე იქნეს რეალიზებული. აიკრძალოს რობოკოპებისთვის ხელის შებრუნება. აქციის მონაწილეს შეუძლია ერთ ლოყაში მორტყმის შემთხვევაში მეორე ლოყა შეუშვიროს რობოკოპის წიხლს და ამით დალურჯებული, მაგრამ უკეთესი ქრისტიანი გახდეს. და ბოლოს, საბოლოოდ გვინდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნოთ, რომ პიროტექნიკასთან ერთად უნდა აიკრძალოს ლაზერების გამოყენება, აიკრძალოს აირწინაღების გაყიდვა და აიკრძალოს ყველა ზემოთ აღნიშნული. მოკლედ, აიკრძალოს ყველაფრის გაყიდვა, რაც ქვეყნის გაყიდვაში გივიშლის ხელს. ეს იყო ჩემი ბოლო განცხადება. კარგად გრძელდება. Გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.